გამარჯობათ მეგობრებო, მე ვარ ემის კლასა და დღეს გიბრუნდებით შემდეგი ვიდეოთი. სამწუხაროდ შემდეგმა ქარპარკინგის ვიდეომ ძალიან დააყვანა, რადგანაც დავდე ვიდეო და წაიშალა სამწუხაროდ, არ ვიცი ვინც მოსტაჟით ყურება, მაგრამ ნუ წაიშალა. ხო და მოკლედ ეხლა მოვედით და ნუ სამწუხაროდ წინა ვიდეო ვერ მოაგროვა 10 ლაიქი და მე მიწევს რომ დავამტკიცო ჩემი დანაშაული და ნუ რა გეგმა მაქვს რა. აქ მოვედი ეხლა ერთი გამომძიებელი ვიცი ამ იმაში. აქ რა. ამ პოლიციის შენობაში ერთი გამომძიებელი ვიცი და წესით მაგან გამოიძიებს მაგ ამბავს და ვნახოთ რა მოხდება რა. ერთი ხვალე უკვე უნდა ხვალე რა საღამოზე უნდა მომიტანოს უკვე ამბავი რა საღამოზე უნდა მოვალ აქ. გამარჯობათ ბატონო გამომძიებელო. მოკლედ უკვე თქვენ იცით რა თემაზეც ვარ მე აქ მოსული და საღამომდე მინდა რომ მითხრათ რა პასუხი. გამარჯობათ პირველ რიგში. ნუ პასუხს საღამომდე არ ვიცი როგორ გამოიძიებ, მაგრამ ჩემი ჯგუფი უკვე იძიებს მაგ ამბებს. რა თქმა უნდა, სერიოზული დანაშაული გაქვთ ჩადენილი. ბატონო, მე არ მაქვს ჩადენილი, უბრალოდ მაბრალებენ. ნუ ხო, მოკლედ რაც არის და ვნახოთ აბა, მოკლედ ვნახოთ როგორი ის გამოვა რა, როგორ ჩავატარებთ გამოძიებას. კარგი ხო, კაი, კაი. არ ვიცით რა, კაროჩე რა მოხდება რა. და ესე მივალ რა თორე მეზარება. ხო, ნუ ეს ლაიფჰაკი არის რა, ესეთი. ოი. მოდი ესე მივიაროთ რა შიგნიდან კამერით, ესე დავაი. ნუ მაგრამ ახლა მოკლედ ამ მანქანის დატევას ვაპირებ რა, რაღაც მშენიერი სალონი აქვს. არ არის სავანელი მანქანა და ნუ აქ ხო არ დავრჩე მაგას ვფიქრობ რა, აი ამ ბინაში რა. ამ ბინაში რო არ დავრჩე მაგას ვფიქრობ რა. თან აქვეა, მაგრამ მოდი სანამ აქ დავრჩები ცოტა სანი გავიტასავ. ესე გავიტასავოთ რა. მივადგათ აბა გაზ. აბა ნა. ოპა. ოპანა. ოპა, გაწურე 200 დავაი. შენი რა გადავრჩი? ხო, რა მოხდა, რა მოხდა? ძალიან ცუდად წამოვიდა, ნუ არა უშავს, დიდი არაფერი არ მოხდა. ეს დავაი, დავაი, არა და დრიფტი არ მაქვს ჩართული. მაინც სრიალებს რა ეს მანქანა. ო, რა კარგი, აუ, რა კაი დრიფტის მანქანა არის. ესე ძალიან კარგად შეუძლია რომ შევიდეს რა მოსახვევებში, სიჩქარეც კარგად კრეფილი და ობით 150 შეგიძლიათ იდეალურად შეწყვიტოთ რა, ეგეთ მოსახვევებში. ხო, რა რაც შეეხება მალ-მალე ვიდეოების დადებას, არ ვიცი როგორ მოხერხდება მალ-მალე ვიდეოების დადება, მაგრამ ნუ ვეცდები რომ დავდო რა. ძალიან სასიამოვნო სატარებელი არის რა. ფუ შენი ხეს დავტკე. აი მანქანა. ნუ ხო, მოკლედ ახლა მივალ და დავრჩებით ბინაში. ის დავაი ბახლო ბიჭო. უაი, ნუ ესე არ მასწორდება. ერთ წუთი ბიჭო. კამერას ვეღარ წვე გაიკეთეთ. მივალ ეხლა ბარემღა უკან. და ბინაში დავრჩები და უკვე როდესაც დაღამდება მივალ და ვეტყვი მოკლედ. რა გარკვია და იმედია ციხის ჩაჯდომა არ მომიწევს. აუ, რამდენი ხანი. აუ. ნაის თორმოზები. ცოტა გაცივებული. მოდი მიდი ჩაადგე ბიჭო. აუ, თქვენი სად გადმომიხდით? დღეზე არა პოლიციის შენობა სად არის? აუ, პირდაპირ ყოფილა. მატარეთ ბიჭო, რა ჩემ ფეხებს დამეწევით ბიჭო. მოდი მიადგი ეხლა. მიდი მიადგი, მიდი, მიდი.. რა გვაქვს არა. აი აქ. დავიდეთ ტრასაზე ესე ფრთხილად. ვაყენოთ, ვერავინ ვერ გავიტანე. და მივიდეთ დავაპარკინგოთ ესე კარგად მანქანას. უფ, იდეალურ მდგომარეობაშია და უკვე მივალ და დაგიბრუნდებით რა. უხ, უკვე დაღან რაღაც ისე პასუხი უნდა გქონდეს და ვნახოთ აბა დირას სად გავიღვიძებ. ვნახოთ, ვნახოთ. აბა მივიდეთ აქედან რა გზა. უფ, აბა როგორ? უფ, იდეალურად, ნუ ცოტა წინ მოვწევ რა. მზარება. ნუ, ვაი. ვაი. აი ესე კარგად მიმაპარკინგეთ. და ვნახოთ უკვე სერიოზულ ამბავს გავიგებთ რა. გამარჯობათ და რა ამბავია პირდაპირ მითხარით. ბატონო, სამწუხაროდ ვერ გამოვიძიეთ ინფორმაცია, ვერაფერი ვერ დავამტკიცეთ და ნუ ძალიან ცოტა დრო გვქონდა ამისათვის და უბრალოდ სამწუხაროდ თქვენ უნდა დაჯდეთ ციხეში და არ ვიცით რამდენს მოგესჯია რა მას სასამართლო გადაწყვეტს. ნუ ან თქვენ ნებით წახვალთ, ან ჩვენ მიგიყვანთ. არა, არა, ნებით, ჩემი ნებით წავალ. ნუ პრეზიდენტი რო ვარ მაგის გამო ნუ შემიძლია ჩემი ნებით წავიდე და კაი რა. კაი რა. ციხეში. ფუ შენი არა და რა კაი გეგმები მქონდა. სად პირველ ეპიზოდს უხვალ თუ ეჭვ რა კაი გეგმები მქონდა და. ვიდეთ ფრთხილად. რა ცოტა გზას გაყურებინებ და შემდეგ უკვე დავაპაუზებ და როდესაც ჩავალ დაგანახებ რა. ნერვებზე ვარ რა მოშლილი. გაქცევაზე ხო არ ვიფიქრო მაგას ვფიქრობ, მაგრამ არ ვიცი რა. სადღაც აქ არის პოლიციის შენობა. ხო და ნუ მოკლედ როდესაც მოვალ დაგიბრუნდები რა. რაღაც ისე ცოტას გაყურებინებთ გზას. ო ეს საიდან უნდა შევდე ხო? ნუ ეს მოკლე გზა არის ყოველნაირად. 100% თუ საქვთ ხო GPS-ი? აუ ვეღარ დადის მანქანა ესე მიბილეწე. ფუშ. ნუ მოკლედ როდესაც მოვალ დაგიბრუნდები. ნუ პრინციპში უკვე ჩამოვედი. და უკვე მოვედი კიდეც. მოკლედ, სანამ ეხლა შევალ შიგნით, დაწერეთ კომენტარებში უეჭველ ჩათი ხო და დაწერეთ. გავიქცე თუ დავრჩე და მართლა მოვიხადო სასჯელი რა. ნუ რაც მე არ ჩამიდინე აქვს. ჩემ რაც მე არ ჩამიდინე იმის გამო მე ვერ ჩავჯდები. ისე რომ ჯობია გავიქცე რა, მაგრამ თქვენი პასუხი მაინც მჭირდება რა მაგაში. და უკვე მოდი და ესე გავაღოთ კარები. ხო. ოხ, რა კაცი, რა კაცი. ხო, მოვედი ხო. დროზე ეხლა ციხეში. წადი დროზე. სად წავიდე? მიდი მოძებნე საკანი ბიჭო. არ ვიცი სად არის საკანი მე. მოძებნე მეთქი. კაი ხო, რა ვიცი, მოვძებნი. აი აგერ, აი აგერ. რამდენი ხანი უნდა ვიყო მაინც? დაახლოებით ერთი 20 წელი რა. 20 წელი. ხო, უეჭველი კომენტარებში დაწერეთ გავიქცე თუ არ გავიქცე და უეჭველი ბევრი ლაიქი მოხვდეთ ამაზე. აბა ჰე და აბა ჰო.